როდესაც ჩვენ საუბრობთ კომფორტულ საინვესტიციო გარემოზე, აუცილებლად გულისხმობთ მარტივ საგადახდო სისტემას. Ცოდნა, შრომა, თავისუფლება, ამიტომ თავისუფლების გარეშე წარმატებული სახელმწიფოს აშენება უბრალოდ წარმოუდგენელია. Დავიწყეთ კონსალტინგით, ეს ხდება 2015 წელს, ეს არის პერიოდი, როდესაც საქართველოს სოფლის მეურნეობა იღვიძებს. Მაგრამ რა თქმა უნდა, ეს იყო ბევრი კითხვა არსებობდა. Ზუსტად აქ შემოვიდა აგროსოლუშენსი, ჩვენაც გავაკეთეთ, არის ის, რომ გავაკეთეთ ცოდნის იმპორტი, წამოვიღეთ ცოდნა საზღვარგარეთიდან, იქ სადაც ეს დარგი ბევრად უფრო წარმატებული არის ხოლმე და ეს ბაზარს ძალიან მოეწონა. აგროსოლუშენსი გახდა ჰაბი ამ ინფორმაციის გამტარი და შესაბამისად ძალიან კარგი დამხმარე აღმოჩნდა დაინტერესებული პირებისთვის და ბიზნესისთვის. Ჩვენი მიდგომა დავაფუძნეთ ერთ მარტივ რამეს. საქართველოში გვინდოდა რომ გაგვეკეთებინა ბაღები ან ნებისმიერი აგრობიზნესი ისეთი დონის და ისეთი მასშტაბით, როგორც ეს ხდებოდა საზღვარგარეთ ქვეყნებში. Კომპანიას ძირითადად ვაკომპლექტებთ ახალგაზრდებით. ძალიან კარგი სანახავია, რომ დააკვირდეთ, რომ ამ ადამიანებმა ძალიან მოკლე დროში უკვე შეძლეს ძალიან ღირებული და ძალიან მნიშვნელოვანი გამოცდილების დაგროვება. Სოფლის მეურნეობაზე მოთხოვნა და დაინტერესება გაიზარდა დაახლოებით 1.5 ჯერ პანდემიის მალბათ პირველი თვეებიდან მოყოლებული. ეს მათ შორის არის ქართული ფენომენი. ადამიანებმა, ბიზნესებმა გადაწყვიტეს, რომ დივერსიფიცირების ერთ-ერთი საუკეთესო საშუალება არის ზუსტად სოფლის მეურნეობა, გამომდინარე მისი მდგრადობიდან. ბუნებრივია გადაადგილება შეზღუდა, როგორც ადამიანების, ასევე ტექნიკის გარკვეული ნეგატიური ეფექტი მოახდინა სოფლის მეურნეობის სექტორზე. Ჩვენ გვყავს კლიენტები, რომელთაც დააგვიანეს კონკრეტული გარკვეულ აგროვადებში სამუშაოების ჩატარება. სოფლის მეურნეობა არის დარგი, სადაც რაღაცები თავის დროზე უნდა გააკეთო აუცილებლად და შესაბამისად ნებისმიერ დღეს ერთ კვირას ამ არ საუბრობ ერთ თვეზე შეიძლება ძალიან ცუდი ნეგატიური ეფექტი ქონდეს. რაც შევძელით და ეს ვთქვათ დავნერგეთ ამ პანდემიის ლოკდაუნის სირთულეების ფონზე თანამედროვე ტექნოლოგიების უფრო მეტად გამოყენება სოფლის მეურნეობაში. როდესაც ჩვენ საუბრობთ კომფორტულ საინვესტიციო გარემოზე, აუცილებლად გულისხმობთ მარტივ საგადახდო სისტემას. ეს საკითხი ბუნებრივია ბაზრის აქტივობის მთავარი მასტიმულირებელიც არის. ძალიან ლოგიკურია ის, რომ არც ერთ ბიზნესმენს არ უნდა ბიზნესი კეთება იქ, სადაც ეს ყველაფერი ძნელი საკეთებელია. როგორც ცნობილია, ეკონომიკური თავისუფლების ინდექსი საქართველოს მსოფლიოში არის მე-12 ადგილზე. ეს რიცხვები არ მოსულა ჰაერიდან, ეს არის გამუდმებული, ხანგრძლივი, ინტენსიური შრომის შედეგი და ეს მათ შორის განაპირობა თავისუფალმა ბაზარმა, ნაკლები რეგულაციები დატვირთულმა ბაზარმა. დაუმატეთ სასათბურე მიმართულება, ეხლა ძალიან მოაზლიერეთ მეცხოველეობის მიმართულება და შესაბამისად შეიკრა აგროსოლუშენსი როგორც კომპანია, რომელიც არამხოლოდ კონსალტინგს უწევს დაინტერესებულ კომპანიებს, არამედ შემოდის მართვაში მათ შორის პროექტების და ესეთი ძალიან წარმატებული პროექტები უკვე გვაქვს. მეტი რეგულაცია მეტ წინაღობას ნიშნავს, ბუნებრივია, ხოლო მეტი თავისუფლება პროგრესის შეუქმნელი წინაპირობაა. ცოდნა, შრომა, თავისუფლება, ამიტომ თავისუფლების გარეშე თანამედროვე დემოკრატიული წარმატებული სახელმწიფოს აშენება უბრალოდ წარმოუდგენელია.